ხეჭო ბიჭებმა გადაწყვიტა ჩეკრება. ვინ ბიჭებმა? კლასელებმა ბიჭებმა. ვა, მაგარი. მე რა? ეგრე რა გაცარდა იმ გავს ძმი. რა ვიცი ხო. სამა ბიჭემო დაჭო ბოხშო. ეს თავა ყველა რომ მაგას შეგრავდა, აი ყველა მაგას შეგრავდა, რასაც იტყვია. ხენ შეგრავდით? გაგრავდა რა და საჩაგრებს შეგრავდა, აი ეგ დროა ცხოვრება ეგარ. მე შეგრავ. და ჩაგრავ. ეხა გაეთრი. შენ რა ზენერვის გყოფნით? შეიძლება არის რომ ხო? რაღაც გამახსენდა. გამოუშვი. ბიჭოს 13 სერვერით ეძებით რა. ხშტა აფშული ამით მე გუბრა. მოდი რა გინდა ბიჭო რა? გიმეჭიდო. დაშაგი ხო შენი გამიწო.